გაუმარჯოს, მეორე მოვედი. როგორც აწყობთ დალაგებულად, ნინო. ადი აქედან. დავამთავრე, რაღაცეები მოვძებნე. ხვალე უფრო გრილა მოკლედ, ისა პროგნოზი ვნახე და ჩავთვალე, რომ საროჭკა არ არის საჭირო. მოკლე კლავიანი და გრძელმკლავიანი საროჭკა ისა ვთქვი. დაულაგე რა ქალბატონს, ესენი გასასვლელებია. ნინო, ხელს არ დაადებ ამას უჩემოთ. აი ქვეშიდან რო გამოიღო და ეს ყირთამალა იყო, შეიძლება ვერ გამასწრო. ნუ ბარბარე თავისებს მიხედავს და ეს არის სახლისები. მაიკები, ცხვირსახოცები და ნიფხვები. ჩაუბინავე ქალბატონს აქანი. დანარჩენი დაბლა ცეკვისებია და ამ ორში რა არის ხო ნასკები არის და პიჟამოები და ის ერთში სათამაშოები ულაქი. ეხა რა მინდოდა მე? მოიცადი აქ დაგაყენოთ ასე ერთ წამს. ვიპოვე ეს საროჭკა, ეს კატოს უნდა მივცე შარვალი. კარგად იქნება ალბათ. ეს ქეთოს ფუთაა. ვიპოვე ბარბარეს საროჭკა. ანუ ბარბარეს ყოფილი საროჭკა, ნახე გამოხარშული მაქვს, ხალხმა ამას რა გაასწორებს, შეხედეთ. აი ძალიან მაგრად აქვს, აწერია 9-10 წელი. ხო და არა და საკმაოდ ცოტა დიდი ჩანს. აი ნახეთ, ეხა უნდა გავაუთოეს, ნახეთ, არ ვიცი თუ ეტყობა, კი ეტყობა, აი არ ვიცი, ნაყინი თუ რაღაცა აქვს ჩამოწუწული. აი ღილის შიდა მხარე რო იყოს, ღილის შიდა მხარე. აი არა უშავრა რო შეიკვრებოდა, მაგრამ გარედან არის ეს, ანუ პეტლზეა და ცუდად ჩანს. მაგრამ ამისი გადაგდება ამის გამო არაფრით არ შეიძლება. ამიტომ ეხა ამას მე გავაუთოვებ, რომ სწორედ იყოს. და გაუთოვების შემდეგ ცისფერი მწვანე და ყვითელი საღებავი მაქვს აკრილის, რომელიც რეცხვის დროსაც არ ეცლება. ხო და სხვა გზა არ არის, მაგას ვიხმარ, რამეს გავუკეთებ, რამეს დავახატებ, რომ თან არ მინდა რომ ავაჭრელო, იმიტომ რომ არ მოუხდება რა თქმა უნდა. თეთრი მინდა რომ იყოს სადა, მაგრამ ფიზიკურად რო არ არის, არ გამოდის. ძალიან სადა რამე გავუკეთო. არ ვიცი რას გავუკეთებ, მაგრამ ვცდი. ამიტომ ეხლა მოდით აქ მე ამას გავაუთოვებ და გაუთოვების შემდეგ საღებავებს შემოვიტან და რამე მოვიფიქროთ, რამეს დავახატებ. არ ვიცი რას. ასე. მთავარი ჯერ ეს გავაუთოვო. ისე არის დაღეჭილი და ამისთვის ჩვენ ძალიან მოგვეხმარება წყალი და უთო. სადა მაქვს? აქ იონის შარვალი არ აი შემოვიტანე. ხო, გავაუთოვებ მოკლედ ამ იონის შარვალი. ბარბარის იუბკა და ეს აქ მაქვს იონის მაიკა სახლში იქ არის გზად არის. შევუდგეთ საქმიანობას. აბა ვნახოთ რამდენად დაძლევს ჩვენი უთო. ეს უთო რა ფირმისაა? ვეიმარი, ესე აწერია. მეოთხე წელია იდეალურ მდგომარეობაში მუშაობს. რას ვერ გააუთოებ, შეხედე, შეგიძლია ფეხზე დააყენო საროჭკა. აი, აქ უკვე დაეწყო, ნახე. აი ეს. და კიდე გავაუთოებ სულ ბოლომდე და მერე დავახატოთ რამე. აი მე დედას ყველაფერი დავახატე. მე მეგონა ტელეფონი გადმოგა. აჰა. ცისფერი, მწვანე და ყვითელი, მეტი არ მაქვს. ესეც ვაჩუქეს, თორე მე აკრილის საღებავით არა ვმუშაობ რა. ხო და მოდი გავიწყოთ და ვნახოთ რა და როგორ. ნინო, რამე წიგნი არვეული მომეცი? იმედია ეს არ გადმოყირავდება.. მშვენივრად გამოიყურება ჩვენი საროჭკა. Yeah, it's really nice. რა ხო მამე ჭუჭყიანი ხო არა? არა რაღაც. თუ გადაუვა რამე არაფერი. არც მაგას არ გადაუვა, უბრალოდ იქით მხარეს არ გადაუვიდეს თვითონ ამას და მაგიტო მინდა. შევკრათ. ვნახოთ რა გამოვა. თქვენც აუცილებლად განახებთ. ნინოს ვეუბნეოდი ხა მეთქი, არა ისინი ხო არ დავაწერო მეთქი ასოები ან რამე, რა ვიცი. მე რა ვიცი. მოდი რამე ყვავილს დავახატებ, ძალიან ისე ნაზად რო იყოს რა. აი, კაი, დავიწყებთ. ეხლა ეს გაშრეს. აი მე დაიცა? ძალიან საყვარლობად გამოვიდა. ეს გაშრეს ეხლა ესე დავტოვებ და მერე დავაუთოებ. ძალიან ლამაზად და უცხოდ ექნება ეგ ადგილი. ეს ადგილი შეიძლება საერთოდ გავუხსნა. გახსნი, ან შეკრული ძალიან ლამაზი იქნება, თან ეს ფერი ჯინსზე წავა. აი ასე. სულ ცისფერიც შეიძლებოდა ყვითლის მაგივრად, შეიძლებოდა, მაგრამ ეხლა ვერაფერს ვეღარ უშველი. მარტო ცისფერი და მწვანე რო ყოფილიყო. მაგრამ ოკეი, კაი, არა უშავს. ყოველ შემთხვევაში ცუდი არაა. ანუ გამოდგება. ცუდი არაა. უბრალოდ ეს უნდა გაშრეს. დავანერებ თავს. წავალ ეხლა ყავას დავლევ, ან ცოტა საჭმელს შევჭამ და რო ამოვალ მერე დავუთოებ დანარჩენებს ყველაფერს. ზენ დავაბინავთ. გავიტანოთ ესე. ხან მზე გამოდის, ეხლა 9 თვალა მზე არის, ნახეთ. ხან ისე იღრუბლება, რომ რა იყოს. წავედი შესვენება გავაკეთოთ არა არ მშია. წეღან ჭამე გატყუებთ. მეც არ მახსოვდა შევჭამე, ისინი შევჭამე. რა ქვია მაგას ნინო? ნაგეცები, ქათმის. ხო, პური არ მიჭამია ორი დღეა. ეგ მივირთვი. ყავა დავლი, მაგრამ კიდე მინდა ყავა. დავლევ ერთ ყავასაც, თორე რატო უფრო მეძინება. აი. ანუ ვიცი უკვე რასაც იცმევენ რა, უბრალოდ უნდა გავაუთოვო და გადავფინო და დავულაგო ვინ რასაც იცმევს და დავამთავრო. ხო, მტვერსასრული ჩავართვა მერე და ვსო დამთავრდა ყველა. მოვედი. გავხსენი ჩემი ნახატი და დავაუთოვე. თან დაბლა ვიყურებოდი, აბა სად გადაუვიდა მეთქი, მაგრამ მშვენივრად გამოიყურება. ხო ავიღე ხელში, რაღაცა წრიტინე. ანუ, ნახე? აქაც არ გადადის რა. ესეც ეს. მომაწოდე ეგვე შოლტკა ნინო. გადე ერთი. მომე. კაი, კიდე გავუსმევ ეხლა, რადგან დაიჭურჭლა. აქ რომ მედო. ხო და მოკლედ მზად არის რა, ნინო შეუძლია სკოლაშიც წავიდეს. რა ქენით თქვენ აბა ხართ გაწამაციაში. ისე შემცირდა, დაბლა გარეთ ვიყავი ხა, ყავა დავლიე და ხალათი შემოვიცვი.. საკმაოდ გრილა. ხო და რა ვიცი, ამ ტყუილა თუ არ ვიწვალი ამის იმაზე, იმიტომ რომ ხვალე არის იმაზე მეტი სიგრილე ვიდრე დღეს. რანაირ გრადუსი არის? ესია გახსნილ მდგომარეობაში ნახეთ. და შემდგომში კიდე ასე გადაიბრმება. ამას წავიღებ და ეგ დავკიდებ. და ბარემ შარვალი ვნახოთ რა შეიძლება რომ ჩაიცვას. ასე. ნინო, რომელ შარვალს ჩაიცვი? ხო მითხარი, გრძელები ისინი რო აქ არის გაფართოებული. ხო და ეგეთი დახეული სტილის როა, ეგეც არის და დახეული სტილის არის. მაგრამ იმას რო ლაქები აქვს, იმასაც რაღაცა უნდა უყო. მეორეც ხომ აქვს ეგეთი. აი მე ჯერ ამეღო და მერე შემელაგებინა. ვაიმე დედა. აბა ეს? ეს? ხო. ეს კარგად ქონდა ჩაიცვი წეღან? ხო, და. ამას რეზინა იცა აქ ქვეშ. ამას გავუსმენ. დაუთოებული კია, მაგრამ დაკეცილი რო არის. აუ, ძალიან ბევრმა წეღან დამიწერა ერთი და იგივე კომენტარი. იმას მეთქი, შარვარს თქო ისა აქვს. რა ვთქვი კაცო, რა აქვს თქო? ხო, ეს სანთლის ლაქა ხო აქვს და დარჩენილი. ხო და ბევრმა მითხრა რომ ანუ სამზარეულოს ის დააფინე სანთელი ამოვაო და აღარ არა, ეგ ვიცი. სანთელი მაშინვე ამოვიყვანე, სანთელი ამოვიყვანე მაშინვე, მაგრამ არ ვიცი თვითონ, ანუ შემადგენლობა როგორი ქონდა თუ რა ქონდა იმ სანთელს, რა ქონდა გარეული პარაფინის მაგივრად. სანთელი ამოვიდა. აი, როგორ რაღაცა რკინებში როა. აი ეს ხო, სუნები. რკინებში რო სურნელოვანი სანთლები პატარები, აი ეგ აქვს და რა ქონდა შენარევი, ანუ სანთელი ამოვაცალე. მე მეგონა საეკლესიო სანთელი დაგეცხა თქო და გამიკვირდა განა რა შემადგენლობა, ანუ არ ვიცი რა რა შემადგენლობა აქვს, საშინლად ეს აქ კიდე გაეცალა რა. ანუ ლაქა აქვს რა, აი როგორც ცხიმის ლაქა, აი ეგეთია. ასეთი ლაქა აქვს. განა სანთელი აქვს თვითონ, ლაქა აქვს დარჩა. უი, მართლა ახალი ამბავი გითხრა? მადონას დაურეყე რო აი ეს მეთქი ჩანთა გავუმზადე, აი ეს წითელი მადონას და უნდა დამერეკა რა, რომ წაიღე მეთქი და ბარემ რო დაურეკე პანდა ფისო დავანახე, რომ შენი ფისო მეთქი და ოი, მაგაზე უნდა გაცინოო. ერთი მეზობელმა მისცა და მეორეც მეზობელმა, ანუ პანდა აღარ უნდა. ჩემი პანდა აღარ ჩუქდება? არა, ქეთოსთან აღარ მიდის შენი პანდა, რჩება ჩვენ პანდაზე, ჩვენთან. ეხლა რა ვუყოთ, სამივე ერთად არიან. ვეჯიძე. ასე რომ ფისო გრჩება ჩვენ. ხვალე ვეცდები, რომ ეტაპობრივად, როგორც მიყვარს ხოლმე ზოგადად, გამზადების, მომზადების პროცესი, ყველაფერი გადავიღო. და ცალკე ვლოგი ალბათ მასე ვფიქრობ და ყოველთვის მასე ვაკეთებ ხოლმე, ცალკე ვლოგი იქნება ეგ. და აი უკვე სკოლაში რაც ხდება, ეგ იქნება მეორე. ასე რომ ხვალ დაელოდეთ. საათს არ ვიცი რომელ საათზე დავდებ ვლოგს, იმიტომ რომ სავარაუდოდ სკოლიდან რომ მოვალ, მაგეებს მერე გავაკეთებ. გავერთო მეკონაცაში, აბანო დავავიწყ. არა, აბანოში მე უნდა ჩაგიყვანო. ხო კარგად გაქხეხო. აი იმეებს გავამზადებ იოანესას, ბარბარესას. მე კი არ ვიცი რაში ჩავიცვი. ისა ლაშას უნდა გავამზადო ეხლა. მე ნამდვილად არ ვიცი რას ვიცმევ, მაგრამ მე მეორე ხარისხოვანი ვარ. ანუ სკოლის ხალხი უნდა მოვამზადო ჯერ და მერე მე რამე გაქცეულზე ჩავიცმევ. რაღაცას ვიზავ რა. შავი უპკას ჩავიცმევ გრძელს, შეჭრილი როა, თუ შეხსნილი შუაში. ფეხზე რას ჩავიცმევ? ფეხზე თეთრ ბოტასებს ან რაღაცა ეგეთსას ჩავიცმევ. თეთრები უხდება ხოლმე შავს. და შავი. და. ზემოდან არა, შავი რა თმინე ხა ჭირის ქულები ხო არ მივდივარ, არ მიყვარს ეგეთ რაღაცეებზე. შავი ძალიან მიყვარს შავები, მაგრამ ესე მასიურად ჩაცმა არა. რავი, ზემოდანაც ვნახავ, ან საროჭკა მექნება, ან მაიკა მექნება, ახლა როგორ არა მაქვს, მაგ, უბრალოდ ვნახავ. აჰა. ნინოს შარვალი მზად არის. ეს ბარბარეს ნაქონი შარვალია და სრულიად ახალია. წავალი ხარ და იქ დავკიდებ. და ეს ბარბარესი არ არის. ბარბარესი იყო. ანუ რადგან სისხლია, ეგ ის არის ბელას გამოგზავნილი. მე კიდე მერეოდა. არა. всё, ეს მზადაა. ეხლა ბარბარეს საროჭკა გავაუთოვოთ. ვაიმე ვეღარ ავიღებ 9 ჯერ გავწ. აბა რა დღეში ხართ ეხა ყველა ხართ იმ ამბავში, რომ დროზე ჩქარა, ხო ეხა ხვალიდან დაიწყება დროზე. ისე ძირითადად იოანე გვაგვიანებს ხოლმე. ნაზად, სანამ ჩაიცმევდა, სანამ ფეხზე ჩაიცმევდა, ხანა სანამ ეტყოდი, რომ ფეხზე კალოშებით კი არა, შვილო მოტრიალდი ჩაიცვი რამე. ხო, ერთხელ ცეკვაზე აიგებ ვირტიავდი. ეს პროსტე ვიცავიდე, ცეკვაზე შუაგზიდან მოტრიალდი. მე და სხვა რაზიასთან ვიყავი, რომ ფეხზე დავიხედე, რაღაც ძალიან თავისუფლად მქონდა. ეგ მე წავსულო. ხო და ეხა იოანე ხვალე კი მოდის, მაგრამ მერე ალბათ ეტყვიან რა როგორ რანაირად. ის გითხარი იოანეს კლასში რომ უნდა იყო. ვიცი ხო. მამამაც მითხრა. დავაუთოვი. პატარა კლასია რა ეგ. არა. უკაცრავად დავალაგეთ, დავაწკრიალეთ. ო, ყველაზე ფარდები ჩამოვკიდეთ. მეორე სართულზე. აჰა. ხვალიდან ახალი ეტაპი. ახალი გაიქე, გამოიქე, დროზე ჭამე, დროზე ჩაიცვი იწყება. ეხა ამას მორჩები თუ არა აბა შენ. ეგრევე, მომენტალნა. ისინი იყვნენ მგონი, ეხა შენ გადარჩი. რომელი გავაუთოვე ხა დამოვიწყდა. და მტვერსასრუკის შემოქროლვა დამრჩა. გუშინ დავიზარე და მაგრად მოვტყუდი რა, აი რაღაცა რო გაქვს გასაკეთებელი, აუცილებლად იმ წუთას უნდა გააკეთო, იმ დღეს. იმიტომ რომ ერთხელ გადადებული ყოველთვის მეორეთაც გადადებ. და მერე ნერვები გეშლი და გუშინ რო დამელაგებინა, ხო დღეს მეცოდინებოდა რომ აღარა მაქვს დასალაგები. თან ისეა რომ ვერ წაუყურადებ რა, ეხლა უნდა ხედავ იქ რაღაცა გდია, იქ რაღაცა გდია. ბარბარემ წეღან მითხრა დავალაგო და იყოს თქო ბანე მძირის ძირობამდე რადგან ზეგ ვმუშაობ მე. ისე თეთრი ტანსაცმელს რა ვიდი აქ არა. ყოველთვის თეთრი ტანსაცმელი არის თეთრი ტანსაცმელი. მიორთქლდება. აი ეხლა აქ ხო დავაუთოვე ის ყვითელი ნახატი და რავი ძალიან იმედი მაქვს რომ არ გადავა და გასახეხი არ გამიხდება. უბრალოდ გადასაგდები, იმიტომ რომ ის აღარ გადაუვა. და ალბათ ბარბარე თავსაც წაიჭრის. აბა მე ვერ წამაჭრის და. მე მიორთქლდება. სხვათა შორის აი ეს ადგილი რო საროჭკის დასაუთოვებლად არსებობდა, არ ვიცოდი. აი ასე უნდა ჩააცვა. ინტერნეტში ვნახე. აი ესე და იჭიმება იდეალურად. აი აქ ხო გეჭმუჭნება? აბაბაბა. იდეალურად უთოვდება საროჭკა. გეგონება აცვიაო რა, გადაჭიმულია. აი ესე. ვსო. ეხა უკანა მხარეც და ეგა. ვაიმე ნაკეციანი აღმერთო ჩემო. აი ეს ნაკეციანი საროჭკები მეჯავრება ხოლმე ბოლო ზარზე რომ მოაქვს. ფაქტიურად ადგილი, სადაც ნახატი უნდა დახატო, არის ნაკეთსი. და ადგილი არ არსებობს რა. ხო, არ დავაყენოთ გრძელნიკი 7:30 საკმარისია. ანუ ჩვეულებრივ დარეკავს, იმიტომ რომ ხო არ ხო ჩემი სამუშაო დღეა და ბევრი არაფერი მექნება გასაკეთებელი. იმიტომ რომ მე შევწვავ ნაგეცებს. და ეგ ყველაფერი მალე იქნება. ესეც ასე. რა გემშვიდობებით ეხლა ხალხო, დიდხანს აღარ მოგაწყენთ. თქვენც საქმე გექნებათ. და ხვალე შევხვდებით ახალი ემოციებით, ახალი მოლოდინებით, ახალი ტანსაცმლით, ახალი ჩანთით, ახალი იმედებით და იმედგაცრუებებით და ახალი სიყვარულებით. ნინო შეყვარებულს ნახავს. არ გაიკვირვა, მე მგონი მართლაც მაგისთვის უხარია. რა უყავ, მომეცი ეგ ერთ ცალი. აი მაგას მიხარია ხო? მომეცი, საროშკა. აჰა. ეს ნაკეთი გაუკეთო? არ უნდა გას. იქ რეები აქ და? ნაკეთი რა, სად რა? ნანა, წინ ჯიბაში. რა ვიცი კაცო. აჰა, ესეც ეს. წავედი. აბა ჰე და აბა ჰო. ხვალამდე, მაგრად.